საღამშიდობის. Მაღალ საზოგადოებრივი ინტერესი და გამომდინარე სურს მოგაწოდო დამატებით ინფორმაცია ალექსანდრე ლაშკარავას გარდაცვალების საქმესთან დაკავშირებით. Telekompania პირველი ოპერატორის გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით ჩინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა 200-ზე მეტი საპროცესო და საგამძლეო მოქმედება ჩაატარეს. გამოკითხულია 110 პირი. დათვალიერებულია 65 ვიდეო სათვალთვალო კამერა. გარდაცვალების უშუალო მიზეზი დასადგენა დანიშნულია სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზა, რომელშიც ჩართულია ოჯახის მიერ მოწვეული დამოუკიდებელი ექსპერტი. ქიმიური ექსპერტიზის დასკვნის თანახმად, გვამიდან აღებულ ნიმუშებში აღმოჩნდა ნარკოტიკული საშუალებები: მორფინი, კოდეინი, ტეტრაჰიდროკარაბინოლი, გაბაპენტინი და მონოაცეტილ მორფინი. ექსპერტიზის მიხედვით, გარდაცვალების მიზეზი შესაძლოა გამხდარიყო აღნიშნული საშუალებებით ზედოზირება. აქვე აღნიშნავთ, რომ ეს დასკვნა არის შუალედური. აგრეთვე ვასაჯაროებთ ალექსანდრე ლაშკარავას გადაადგილების მარშრუტს დეტალურად, რომელიც შედგენილია კერძო ობიექტებისა და 112-ის ზოგადი ხედვის ვიდეო სამეთვალყურო სისტემების დათვალიერების შედეგად და დადასტურებულია მოწმეთა ჩვენებებით. სისხლის სამართლის საქმეზე ამ ეტაპზე მოპოვებული მტკიცებულებებზე დაყრდნობით შესაძლებელია ითქვას შემდეგი. თხოვთ გრაფიკას ჩაერთოს. ალექსანდრე ლაშკარავა 15:28-ზე ფიქსირდება მის საცხოვრებელ სახლის მისამართზე იოსელიანის ქუჩაზე, სადაც მეგობართან ერთად მიემართება ბახტრიონის ქუჩის მიმართულებით. აღნიშნულის შემდეგ მეგობართან ერთად შედის ბახტრიონის ქუჩაზე 15:31-ზე ბახტრიონის ქუჩაზე არსებულ ერთ-ერთ აფთიაქში, სადაც ყიდულობს ფსიქოტროპულ პრეპარატებს და ერთჯერადი გამოყენების შპრიცებს. ვიმეორებ, აღნიშნული დასტურდება საქმეში არსებული მტკიცებულებებით. აღნიშნულის შემდეგ მეგობართან ერთად მიემართება ფონიჭალის დასახლებაში სურტაველის ქუჩის მიმართულებით, სადაც ფიქსირდება 16:31-ზე. როგორც მოგიხსენებათ, იგი მეგობართან ერთად ფონიჭალაში ორჯერ ჩადის. ეს არის პირველი ფიქსაცია, სადაც მტკიცებულებს დაყნობით შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულ თანხას ტოვებს ნარკოტიკების შეძენის მიზნით და მეგობართან ერთად ბრუნდება ორთაჭალის მიმართულებით, სადაც ფიქსირდება ერთ-ერთ ბენზინგასამართ სადგურზე, სადაც ყიდულობს გარკვეულ პროდუქტებს. აღნიშნული შემდეგ კვლავ მეგობართან ერთად ბრუნდებიან ორთაჭალიდან ფონიჭალის დასახლების მიმართულებით და ჩადიან სურტაველის ქუჩაზე 19:41-ზე, სადაც მოწმეთა ჩვენებების მიხედვით შეიძენენ ნარკოტიკულ საშუალებებს. საქმის მტკიცებულებების მიხედვით აღნიშნული მისამართიდან ბრუნდებიან ორთაჭალაში, კერძოდ გორგასლის შესახვევის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ერთ-ერთ ტყის მასივში შეიძენ მოიხმარენ ნარკოტიკულ საშუალებას. ასევე ჩვენებების მიხედვით ალექსანდრე ლაშკარავა მიღებული ნარკოტიკების გამო ხდება ცუდად და მისი მეგობარი ცდილობს მის დახმარებას. გარდა პირველი მცდელობისა, როდესაც ის თვითონ ცდილობს მოასულიეროს მეგობარი, ვერ ახერხებს ამას და ცდილობს მიმართოს იქვე არსებულ ერთ-ერთ სამედიცინო დაწესებულებას, რაც ასახულია ვიდეო მასალაზე, სადაც მისი მეგობარი ცდილობს დახმარების მიზნით ერთ-ერთი პრეპარატი, ეგრეთ წოდებული ნარკანს ითხოვს სამედიცინო დაწესებულებაში, რათა მისი მეგობარი გამოიყვანოს ნარკოტიკების მიერ მიღებული ზედოზირებიდან, რაც ასევე ასახულია ვიდეო კადრებში ისმის ხმა. Thank you.
კონკრეტული მიზეზების გამო ის ვერ ახერხებს სამეცო დაწესებულებაში ალექსანდრე ლაშკაროვას მიყვანას და თავადვე ბრუნდება მასთან, სადაც თილობს ასევე დაეხმაროს ზედოზირების შედეგად მის მეგობარს, რასაც ახერხებს, როგორც ჩვენებებით იკვეთება, გარკვეულ დროს მოყავს ის გონებაზე და ერთად რამოდენიმე წუთში ასევე მოპედის საშუალებით ბრუნდებიან 23 საათსა და 16 წუთზე ბრუნდებიან დედაენის ბაღში, სადაც აგრეთვე კიდევ ერთხელ ცუდად ხდება მისი მეგობარი, რაც ასევე ასახულია სამთავრო კამერებზე და მოწმეთა ჩვენებებით დასტურდება ეს ყველაფერი. აღნიშნული შემდეგ, გარკვეული პერიოდის შემდეგ ის უკვე ბრუნდება მის საცხოვრებელ სახლში და სათვალთვალო კამერებზე, გარემოთვალყურების კამერებზე 00 საათსა და 10 წუთზე უკვე ჩანს, როგორ ის ადის მარტო საკუთარ საცხოვრებელ სახლში. აღნიშნული შემდეგ დაახლოებით დილის 6 საათზე ოჯახის წევრები შეტყობინებას აკეთებენ სასტრაფოში. სასტრაფოს მისვლის დროს სამწუხაროდ ალექსანდრე ლაშკაროვა გარდაცვლილი ხვდებათ სასტრაფოს ექიმებს, ის შემდეგაც ეძახებენ პოლიციას. კიდევ ერთხელ აღვნიშნავთ, რომ 5 ივლისს აქციის დროს ალექსანდრე ლაშკაროვას პროფესიულ საქმიანობაში ხელი შეშლისა და ჯგუფური ძალადობის მუქარი დევნის ფაქტზე მიმდინარე გამოძიების პროცესში დაკავებულია 5 პირი. შინაგან საქმეთა სამინისტრო განაგრძობს ფაქტზე გამოძიებას და უწყება პერიოდულად მოგაზრდის დეტალურ ინფორმაციას. აქვე მიდა ხაზი გაუსვა გარემოებას, რომ აღნიშნული ინფორმაცია და გრაფიკა სრულად სრული მოცულობით შექმნილია საქმეში დაკითხული ათეულობით მოწმეთა ჩვენებების საფუძველზე და ის გამყარებულია ვიდეო მტკიცებულებებით, რომელიც უკვე წარმოგიდგინეთ. დიდი მადლობა.